ნირა დილას გისურვებთ, თუმცა რაღა დილა საქართველოში უკვე კაი მაგარი გაწენებულია. მოკლედ ძალიან ბევრი ტრადიციულად ეხლა ნახავს ამ ვიდეო ლაივს. ბევრი მოგვიანებით შემოგვიერთდება და უყურებს. დღეს მინდა ვილაპარაკო საკმაოდ ანომალიურ მოვლენაზე ჩვენს ქართულ რეალობაში. ნუ დიდი ხანი ვიცი, რომ ჩვენ ფსკერზე მივდივართ, როგორც ერი სახელმწიფო და საზოგადოება. ყველა ეს ალგორითმი, ესე მოცემულობა, მაგრამ ასეთი აშკარა დადასტურება, როგორიც ამ ორი დღის წინ მოვისმინე ისეთი ოფიციალური პირისგან, როგორიც არის სახელმწიფო უშიშროების სამსახურის უფროსის მოადგილე ვიღაცა პატიაშვილი, მე ასეთი დადასტურება არ მომისმენია იმ მდგომარეობის, რაშიც ვიმყოფებით. ფაქტიურად ამ კაცმა თქვა რა, ანუ დედა აღარ აყავთ. და მოკლედ ეხლა რო არ გავაგრძელო ლაპარაკი, ციტირებას გავაკეთებ მისი ნუ გამოსვლიდან, თუ რა ვიცი ეხლა დიდად ეხლა მაგის ფრაზები სოკრატე და პლატონი ეგ არა მყავს კაცმა ციტირება გაუკეთოს, მაგრამ იმისთვის რომ ნუ კაცმა გაიგოს რა ვითარებაში ვართ, რაღაცა დონის ანალიზი არის საჭირო, თუნდაც იმ ბრიყვის იქ რომ ხელისუფლებაში გიზის, ხო და მოკლედ ასე თქვა, ასე გამოვიდა, ასე განაცხადა, რომ ისო ჩვენიო დაჭერაო, ჩვენი ანუ ამ საკუთარ ჩვენ ამ ჩვენში გულისხმობს სახელმწიფოს რა. ჩვენი მიზანიო არ არისო ქვეყანაშიო აგენტების დაჭერაო რა. ჩვენი მიზანი არ არისო კონცერტები მოვაწყოთ. თუ არა ისეო გამოვლენილიო ძალიან ბევრი მტერი და აგენტი არისო სახელმწიფოსიო, რომელიცო ძირს უთხრისო ამ საზოგადოებასო, მაგრამო არაო რა, ჩვენო არავის არ ვიჭერთო ამ მტრებს და აგენტებსო და კონცერტს არ ვდგამთო და არ ვაწყობთო. არ ვიცი ახლა ეს რა ვის გაუწია ამითი კონკურენცია, რომ მტერს და მოღალატეს არ ანეიტრალებს, მაგრამ გულახდილად გეტყვით, მე პირადად დავრჩი შეშფოთებული. არა, შეშფოთებული დავრჩი, იმიტომ რომ რა არის, იცი, ასე ადამიანმა თქვას, რომ მე არაფერს არ ვაკეთებ სახელმწიფო პირმა იმის გულისთვის საკუთარი სამშობლო და სახელმწიფო დავიცვა და ის სახელმწიფოებრიობა დავიცვა, რომლის ვალდებულებაც მაქვს, ვემსახურო და ვიყო მის გვერდზე. ეს ხო არ არის რაღაცა მაღაზიის თანამშრომელი, ეს არის სახელმწიფო უშიშროების თანამშრომელი და აცხადებს, რომ მე ვიცი რა ხდება ქვეყანაში, ვინ არის მტერი, ვინ უთხრის ამ საზოგადოებას ძირს, მაგრამ მე არ ვიჭერ ამ ხალხს. არ არის ის ჩვენი ქვეყნის უშიშროების სამსახურის მთავარი ამოცანა. მე ვიცი ახლა სპეციფიური საკითხი არის, მძიმე საკითხი არის, ბევრისთვის შეიძლება რთულად მოსასმენი და გასაგონია და განსაკუთრებით ამ კვირა დილით, მაგრამ სალაპარაკო საკითხი არის, კაცო. სალაპარაკო თემა არის ეს, იმიტომ რომ ჩვენ ვიმყოფებით უსასტიკეს დროში, სადაც მოღალატე გველაპარაკება სახელმწიფო უწყებიდან, რომ და ამ წუთას მოგიყვებით ეგ ვინ არის, მაგრამ ეს მისი გამოთქმა, რომელიც მარტო მას არ ეკუთვნის და იქ არის ლილუაშვილები, იქ არის ივანიშვილის ნდობით აღჭურვილი კადრები, იქ არის ძალიან ბევრი ელემენტი, რომელიც შენ გეუბნება დღეს მისი ენით, რომ ჩემი ქვეყნის მთავარი ამოცანა არ არის ქვეყნის მტრებზე ნადირობა და განეიტრალება. ამას გელაპარაკება შენ სახელმწიფო უშიშროების ერთ-ერთი უმაღლესი პერსონა, მე მოადგილე გელაპარაკება უშიშროების მინისტრის, რომ მე ვიცი ვინ არის აგენტი, მაგრამ მე არ ვიჭერ. და ვინ არის აგენტი? ვინ არის აგენტი რა, როგორ ხდება მისი დეფინიცია? ეს არის ადამიანი, რომელიც მუშაობს სხვა ქვეყნის სპეცსამსახურზე და მუშაობს სხვისი ქვეყნის დაზვერვაზე და დაზვერვა არ არის მარტო საქმიანობა, რომელიც შემოიფარგლება ინფორმაციის გაცვლით და ცენტრზე მიწოდებით, ხო? კონკრეტული ბენეფიტიდან აგენტი დაარქვი და რაც გინდა ის დაარქვი. ბევრი სორტირება არსებობს. თანამშრომლების სპეცსამსახურის, რომელსაც საერთო ჯამში მოისაზრება ამ დომენის ქვეშ აგენტი, ხო, სახელი, ხო? იმან შეიძლება დაავალონ დესტრუქცია შენი საზოგადოების და ქვეყნის წინააღმდეგ. იმან შეიძლება დაავალონ საბოტაჟი, იმან შეიძლება ძალიან ბევრი რამე დაავალონ. და შენ წარმოიდგინე თურმე სახელმწიფო უშიშროების სამსახურმა და კონკრეტულად ასეთმა მაღალმა იერარქმა იცის, ვინ მუშაობს უცხო ქვეყნის სახელმწიფოზე, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. როგორი რაღაცაა, იცი? მან იცის ქვეყნის ძირგამომთრელი საქმიანობით ვინ არის დაკავებული ქვეყანაში, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. იმიტომ რომ კონცერტებს არ დგამს. ასეთი, როგორ გითხრათ, უარგუმენტო არგუმენტი მოკლებული ყველანაირ გონებრივ მსჯელობას, ყველანაირ რეალურ მსჯელობას. მე ვიტყვი, რომ არგუმენტი კრიმინალური. აქ ამ ადამიანს რო გაიბრაოს საკუთარი თავი და ვინ არის ეს ალექსანდრე ბატიაშვილი? ალბათ დასვამთ შეკითხვას, ხო? ბევრი იკითხავს ამას, ბევრი დაინტერესდება ამითი, ვინ არის ეს ადამიანი, რომელიც თავს ამხელა უფლებას აძლევს, რომ განაცხადოს, რომ ქვეყანაში მოღალატეების ლეგალიზაციას ახდენს. პირიქით თურმე აკვირდება ამ ხალხს. ეს ალექსანდრე ბატიაშვილი არის ირაკლი ალასანიას ნაპარტიალი და ქართული ოცნების ამონარწყევ გარემოში გაღვივებული ნაძირალა. ანუ მოკლედ რო ვთქვათ ეხლა რა, რო არ გავაკეთოთ დიდი ბელეტრისტიკა, ვინ არის? ეს ალექსანდრე ბატიაშვილი არის ტიპი, რომელმაც ალასანიას პარტიის დაშლის შემდეგ გადმოსახლდა ქართულ ოცნებაში და გააგრძელა ცხოვრება. აი მე მაგალითად გეტყვით, მე ამ კაცით ვიყავი დაინტერესებული, რომელსაც როდესაც ამას თავდაცვის სამინისტროში ჰქონდა შეხება და ასე შემდეგ და ანგრევდა იქ ყველაფერს და როცა დავიწყე ორგანიზაციულად მე ამ კაცის ყოფის წესის შესწავლა რა, აღმოვაჩინე, რომ მისი ცოლის სახელზე აკუმულირებულია უამრავი საბანკო ანგარიშები, სადაც არის ძალიან დიდი თანხები განთავსებული. აღმოჩენილია უამრავი ძვირადღირებული მანქანები რამოდენიმე. აღმოჩენილია რამოდენიმე ბინა, მათ შორის რომელსაც აქირავებს ის და იქედან შემოსავლის წყაროები ქონდა. ტოჩკები ქონდა რა გაკეთებული, ახლა როგორც აქვთ რა, იქ თავდაცვის მინისტრს ქონდა ესეთი რაღაცეები გაკეთებული, იზორიას აზერბაიჯანის თუ ირანის ელჩზე ქონდა მიქირავებული ბინა და ახლა რა მე მამტყუნებ მაშინ ძმაო, მოგადგება და გეტყვის რა, ესეთი მორალია რა ამაში. ხო, იქ აღმოჩნდა რომ ფართები აქვს თურმე გაქირავებული მის ცოლს, ხო, სავაჭრო ცენტრები, ფართები და ესეთი რაღაცები და ნუ ასეთი ადამიანი, რომლის ქონებაც, რა თქმა უნდა, არალეგალიზირებულია და დაუდასტურებელია, სხვას ედავება აგენტობაზე და მამაძაღლობაზე რა. გაოცება შეიძლება. აი ეს არის ალექსანდრე ბატიაშვილი. ალიოშა ბატიაშვილი, იგივე ალეკო ბატიაშვილი რა. კაცი, რომელიც ჯარისკაცებს სმეტანას პარავდა, არაჟანს პარავდა და ალასანიას პარტიაში მიქონდა ჯარისკაცების ლუკმა ალასანიას პარტიის წევრების გასაძღებად რა. და ეს ჩემზე კარგად არავინ არ იცის, რომ ასე იყო. ვიცნობდი მაგათ პარტიის წევრებს ძალიან კარგად. 2012 წლიდან მქონდა ისეთი ნაცნობობა, რომ მივედი და ვნახე აი ეს სმეტანა დადებული იქ, აი ეგეო ალეკომ მოგვართვაო, აგერ ბატიაშვილმაო და ნუ ახლა ხო წარმოგიდგენიათ რა, ჯარს გაყიდის პარტიის გულისთვის და ახლა ასეთი კაცისთვის ცოტა მორალი სხვანაირი რაღაცა არის რა. ქურდია რა, ქურდია. მეომრებზე მოპარული ფულით პარტიას აძღებდა და ამითი იკავებდა თავს იქ სადაც იყო და ეხლა რა მინდა კიდე ჩემო კარგებო და ჩემო საყვარელო ადამიანებო, რო ვთქვათ, როგორც კი დავიწყე მე ამ ადამიანის რა თქვენ ლუსტრირება საჯაროდ პრესაში, მე სხვათა შორის ალია მაშინ ძალიან აქტიური იყო გაზეთი, ბეჭდავდა ამ ყველაფერს და რა თქმა უნდა ვერავინ ვერ გვეპასუხებოდა, ამდენი ხანი ყველა შეეძლო მაგალითად ჩემზე ვინმემ რო დაწეროს არასათანადო ფაქტი იყო თანამდებობის პირი, დედას უტირებ იმას იმავე გაზეთში მივალ და მოვთხოვ ვინ სად გამოგხმიანებია 1000 და 10000 ისა რა ქვია პუბლიკაცია მიცემული, 1000-ზე მეტი ხო მაინცაა რა. კაციშვილი ყველა იმალებოდა, ოღონდ რაღაცა არ მომხდარიყო ისეთი რეზონანსული, რომ ამათი საქმიანობა გამომჟღავნებულიყო. და ამას კითხულობდა მთელი საქართველო რესპუბლიკის მასშტაბით. უბრალოდ არ ქონდა პატივისცემა საზოგადოებას, რომ და თავისი თავის რწმენა არ ქონდა, რომ აი ესეთი ღალატი როცა გამოჩნდება, ამაზე რეაქცია მისცეს. აი ეს იყო მათი ძალა, ამ მტრების ძალა, ჩემო კარგებო და ჩემო ძვირფასო ადამიანებო და ერთადერთი მოხდა ის შავი მოქმედების წესი, საბჭოთა ბინძური კგბ-ს წესი რა, ადამიანების მიგზავნის და მამაძაღლობის. ჩემთან ეს კობაია კობალაძე მოვიდა, ბევრჯერ მომიყოლია რა ამ ნაძირლის შესახებ, პუჩისტის და მამაძაღლის, ხო? აჰა, მაგის ამბებს არ ჩავყვები, ის კიდე ცალკე ცოდვის ბუკეტია რა, თავს რო გმირად გვტენის, მაგრამ. პირველი რაც იყო და რაც მთხოვა ეს იყო, რომ ალექსანდრეო პატიაშვილიო, ჩვენი მეგობარი არისო და ჩვენი ახლობელი. მე ვუთხარი, სადაური თქვენი მეგობარია ქოცები ის. აგერ იყო ალასანიას ტრაქში შემძვრალი და ყველა პროჭი გააპრავა 2008 წლის ომის მერე, ვინც ნაცებმა შეინახეს თავდაცვის სამინისტროში ყველა კრიმინალი და ყველა ცოდვის ჩამდენი ქართული ჯარის და ხალხის და საზოგადოების წინაშე მეთქი და არაო, შენ ნუ არ იციო, მე მეუნება რა. აბა რა არ ვიცი მე ვუთხარი მე თქვა და მეო მიუგზავნეო მახაჩაო, ესე იგი ეს მახაჩა აი ეს ნაბიჭვარი თავს რო ვეტერანად ქვტენის კობაია კობალაძის ტრუსიკის სუნი რა. იქ ვეტერანთა სამსახურში მომუშავე ქალს თამარ მოლაშვილს დააძახა, რომ შენი შვილიო ნაშვილები არისო. ამას რო კაცი იკადრებს რა. იმისგან არაფერი აღარ უნდა გაგიკვირდეთ მე. ხო და იმანო გადმოიბირაო ეს ბატიაშვილი და ახლა ჩვენზე მუშაობსო, აგერო ქოცი გახდაო ხო და ბატიაშვილს მინდა მივმართო, შე ყველო შენ. შე ვიღაცა ჯერ კაცი რომ მახაჩას დაირქმევს სახელად მალხაზა თოფურიას, თუ ტრახაჩა თუ ყლახაჩა, ჯერ იმის დედა შევეცი და მერე შენ დედა შევეცი, გამიგე? თქვენ ერთმანეთის დავერბოვკებულო ყლეებო, თქვენ ვის აგენტობაზე უნდა ილაპარაკოთ ქვეყანაში? და ვის უნდა მოუთხაროთ ბიჭო ძირი? თქვენი დედა შევეცი თქვენი რა. თქვენ მართლა ძირ მოსათხრელო დედა მოტყნულებო. გული მერე ვარ რა, ასეთ რაღაცას ვისმენ. თურმე ამან იცი სახელმწიფოში მუშაობს აგენტი ვინ არის, ვინ მუშაობს ამ საზოგადოების დასაზიანებლად, მაგრამ არაფერს არ აკეთებს, გამიგე? ტაქტიკა ქონია ამნაირი რა. მეტი ღალატი რაღა უნდა იყოს, რომ სპეცსამსახურმა იცის და არაფერს არ აკეთებს. სხვათა შორის ესეც არის უმოქმედობის ერთ-ერთი ყველაზე სერიოზული ფორმა, როდესაც სპეცსამსახურმა იცის რა უნდა გააკეთოს, მაგრამ არაფერს არ აკეთებს. ეს არის მოქმედების ყველაზე სერიოზული ღალატის ყველაზე სერიოზული ფორმა, როდესაც აღჭურვილი ხარ ძალაუფლებით და ვალდებულება გაქვს კანონის წინაშე ძალაუფლების და არაფერს არ აკეთებ. ანალოგიური მოხდა მაშინაც, როდესაც სააკაშვილი ახდენდა რევოლუციას შევარდნაძის დროს, სპეცსამსახურმა იცოდა ყველაფერი და არაფერი არ გააკეთა. ესეც ღალატი იყო. რატო? იმიტომ რომ პოლიტიკური ნება არ იყო. დღეს რა ხდება? აგერ კაცი გეუბნება, მე ვიცი ვინაა ამ ქვეყნის მტერი, მაგრამ არაფერს არ ვაკეთებ. რატო? იმიტომ რომ პოლიტიკური ნება არაა იმისთვის, რომ რამე გააკეთოს. აბა იყოს პოლიტიკური ნება ალექსანდრე პატიაშვილი ვიღაცის უკანალში რამდენი ღერით მაიზრდება ის რო აქ დათვლილი იმას კბილებით აიღებს. ახა ფაქტია რა. ამათი ქონება მდიდრდება, ესენი სერიოზულად ფინანსურად ძლიერდებიან, ამათი შესაძლებლობები აღწევს საქართველოში რაღაცა საოცარ კოლოსალურ სიმაღლეებს, ეკონომიკურ ფინანსურ სიმაღლეებს, ხალხი უბედურდება. რატო? რატო და ის უცხო ქვეყანა, შენ ქვეყანაში რო მოდის, ისე კი არ მოდის, მე აგენტი ვარ და მოვდივარ. ის ყიდულობს უძრავ ქონებას შენს ქვეყანაში, იძენს სამართლებრივ სტატუსს და მერე გისახლდება იქ და ახდენს შენ ქვეყანაზე მონიტორინგს. აი როგორი რაღაცა ხდება. და ეს თურმე იცის ამან, მაგრამ არაფერს არ აკეთებს და კონცერტებს არ აწყობს. რაღა კონცერტი უნდა დადგა უშიშროების მინისტრის მოადგილე ხარ, შენ დედა შევეცი ალექსანდრე ბატიაშვილს მივმართავ აქედან რა. კაცს, რომელსაც წესიერ სახელმწიფოში ორ ბატს არ ჩააბარებდნენ, სხვათა შორის ბატებზე არ მინდა შეურაცხყოფა ვთქვა, იმიტომ რომ ერთ დროს ისტორიულად ბატებმა რომი გადაარჩინეს დაქცევას. და ბატები საკმაოდ გონიერი ფრინველები არიან. ეს ვინ არის ეს იდიოტი რა? როგორ შეიძლება ამას სახელმწიფო ანდო, სახელმწიფო უშიშროება ანდო? მე ჩემო კარგებო ვიცი ამაზე მომისმენია უშიშროების მოხსენებები პარლამენტში როცა კეთდებოდა და თქვენ მონამორჩილს ჰქონდა იმის საშუალება რომ დასწრებოდა იქ ამ განხილვებს, სანამდე მქონდა ამის საშუალება და მიშვებდნენ, მერე საშვი არ დაუშვეს. ქვევით მერე ძალიან დიდ საფრთხეს წარმოადგენდი, იმიტომ რომ თურმე იქ რო კითხვებს უსვამდი იმ დახურულ შეხვედრაზე, ხო, ეს მათთვის პრობლემა იყო და იქ თავმოყრილი მაშინ სალომე ზურაბიშვილი 2018 წელი იყო ეს, თავმოყრილი ეს ნაძირლები ყველა ერთად, ესენი ერთად. კლუბნიკა რაც ჰქონდათ გაკეთებული, მსჯელობდნენ და იცინოდნენ და ხარხარებდნენ. და მტკივნეული იყო ეს მარტო ჩემთვის. ჩემთვის და ჩემნაირი ადამიანებისთვის და ხა რა გინდათ რა ვიცი რა უნდა კანტორად იყო ჩვეულებრივ ქცეული დაწყებული პარლამენტის და მთელი ამათი სახელმწიფოებრიობა არის თიხის ფეხებზე მდგარი კუშეტკა და მეტი არაფერი. რაზე არის საუბარი და რაზე არის ლაპარაკი? ეხა. თუ ვინმე ნორმალურიაო, როგორ უნდა თქვა იმ უშიშროების სამსახურში, ბევრი გამოვა და მეტყვის, რომ შენ ყველას ლანძღავ. თუ ყველას კი არ ვლანძღავ, მაგრამ ასეთ ღალატს რო გაიგონებ, იმაზე კაის მთქმელი ქვეყნის მტერია და თანამონაწილე ამ უბედურების. ახლა გავრცელდა ეს უშიშროების ფაილები და ყველაფერთან ერთად რო კითხულობ, კიდე გულსატკენი რა არის, იცით? როგორი კადრები ყავთ მიღებული ამ უშიშროების სამინისტროში. ახლა ხო გააკეთეს ამგენმა უშიშროების აკადემია და რაღაცა ის ჯერ ვინ ეყოლებათ იქ ლექტორებად მიწვეული წარმომიდგენია, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ვინ ყავთ ეხლა ამ ფაილებს რო უყურებ რა, კარფურის დაცვის თანამშრომელი. განათლება მისი ნოლი. გამოცდილება მხოლოდ კარფურში ყარაულად ყოფნა. მე კი არ ვამცირებ კარფურის თანამშრომელს, ყველას თავისი მისია აქვს სახელმწიფოებრივ ცხოვრებაში და ისიც უსაფრთხოებად ითვლება გარკვეული ეკონომიკური ბიზნესის. მაგასაც თავისი ცოდნა უნდა წესიერ ქვეყანაში ვერსად ვერ დაიწყებ მუშაობას თუ შესაბამისი კომპეტენცია არ გაქვს დაგროვებული, მაგრამ რა უნდა ბიჭო კარფურის დაცვის თანამშრომელს სახელმწიფო უშიშროებაში? მაგრამ ამათი გაგებით უნდა, რატო უნდა იცი? ადამიანი რომელიც სახელმწიფოებრივად არის გაზრდილი, რომელსაც გავლილი აქვს უშიშროების აკადემია და იცის თუნდაც რას ნიშნავს და რას ემსახურება ოპერატიული თვალთვალი ადამიანზე, როგორი სანქციების შემდეგ ხდება ადამიანზე ოპერატიული აკიდება, მithვალთვალება, მიყურადება, ტექნიკური საშუალებების გამოყენება. იმას ეს გააზრებული აქვს მთელი თავისი ცნობიერებით, იმას ეს ნასწავლი აქვს მეცნიერულ დონეზე. და ის თავის მორალში სუფთაა, რომ ემსახურება სამშობლოს და არა ვიღაცას, მაგრამ როდესაც შენ გადმოიყვანე კარფულის დაცვის თანამშრომელი და მიაჯაჭვე შენ სისტემას, რომელიც ცნობიერად არ არის იმ საქმესთან ახლოს, რომელსაც აკეთებს, ხო? იმას შენ იოლად ეუბნები, წადი და უთვალთვალე ვიღაცის ლოგინში რა ხდება. ასწავლე ის როგორ ხდება ტექნიკური საქმე იდეის გარეშე. და всё, იმან არ იცის, იმან არ იცის როგორ მოუბრუნდეს საქმეს და იმას გონია რომ შეიძლება იმას გონია რომ სწორ საქმეს აკეთებს და უბანში მერე გაშლის აქ ფურცელს და მე უშიშროების თანამშრომელი ვარ ძმო. ა მანქანა ვერ დააყენე, მერე რა ამას აქ იმ ადგილზე დაყენების უფლება ბასლაინში სხვა რაღაცა მანქანამ რო გაიარო შეიძლება ჯარიმა, მაგრამ ამას აქ ძმაო გავლის უფლება, იმიტომ ოპერატიულ ზადანიაზე მიდის ბიჭი და ხელს ნუ შეუშლით. აი რა გვაქცევს, აი რა გვღუპავს და გვღუპავს ის რომ აგერ ფაქტი რა, ჩვენი რეალობისა იზორიამ თავისი დებილად გასაღებული ძმა, ვიღაცა დედამოტყნული კიტა იზორია, გვეუბნება გიჟს მისცა ოპერატიული ცნობა, რომ ვიღაცა პოლიციის თანამშრომელს რო გაიჩერებია ან დაიჯარიმებია ქუჩაში, აეწია ეს ოპერატიული ცნობა და ენახებია რომ უშიშროების თანამშრომელი ვარ და ხელი არ შემიშალო ჩემი ღონისძიების გატარებაში. არის რეალობაში ასეთი ცნობა, არსებობს ასეთი რეალია. მაგრამ რა უნდოდა ამას იზორიას ძმის ხელში, რომელიც არანაირად სტრუქტურული უწყების თანამშრომელი არ იყო, ხო? ერთადერთი მიზანი ამ ეგრეთ წოდებული სიკეთის გამოყენებისა და უფრო სწორად პრივილეგიისა იყო ის, რომ იყო იზორიას ძმა. მტკივა. ასეთი რაღაცეები რო ხდება, მე მტკივა. და ზუსტად ასეთმა რაღაცეებმა ჩვენ მიგვიყვანა იქამდე, იქამდე მიგვიყვანა ჩვენ აქამდე, რომ კაცი გვეუბნება უშიშროების მინისტრის მოადგილე, ჩვენი მიზანი არაა აგენტების დაჭერა. ჩვენი მიზანი არ არის იმ ხალხის მოსპობა, რომელიც საქართველოს სიძლიერეს უთხრის ძირს, ანადგურებს, ალპობს და ნუ ძირავს. ჩვენ ამას გვეუბნებიან უკვე ოფიციალურად. და ძალიან მალე ჩვენ გვეტყვიან, რომ ჩვენ ზედმეტი ვართ ჩვენს ქვეყანაში. მე მითხრეს მაგალითად რა. გამარჯობა ჩემო კარგო. ყველას მივესალმები. მე მითხრეს, რომ შენ ხელს გვიშლი რა, ჩვენი გაღწნილების კეთებაში და ადექი და წადი რა ქვეყნიდან რა. უამრავ ადამიანსაც ასე ეტყვიან. მე 5 წლის წინ მითხრეს ეს. გამაგებიეს თავდასხმით მკვლელობის მცდელობით. და ნაღდი გითხრათ რა, შიშისთვის კი არ დამიტოვებია ჩემი სამშობლო. იმიტომ დავტოვე ჩემი სამშობლო. ბევრი სიმართლე მელაპარაკა, რომ ბევრ გაუთვიცნობიერებელ ადამიანს, რომელიც ექცევა ამათი პროპაგანდის ქვეშ რა, ქონოდა რეალური წვდომა სიმართლეზე, რომელიც იმედის ტელევიზიით არ გადმოიცემა და არ გადმოიცემა რუსთავი ორით. ეს იყო ჩემი ბრძოლის მოტივი. აი ესენი მოგწამლავენ და მეორე დილას გადმოვა ეს კუზანოვა და გადმოვა ეს ნინი ბადურაშვილი და გადმოვა ეს მეტრაკე ანრი ჯოხაძე და გადმოვა აი ლაპარაკებს ხალხი მერე ანრის როგორი კაბა ეცვა და ნინის როგორი ნიფხავი შარვალი ეცვა. ეს გახდება საზოგადოების განხილვის თემა და არა ის რეალურად რა მდგომარეობაში ვიმყოფებით. ვინ გაპატიებს შენ ნებისმიერ აშენებულ ქვეყანაში, ვინ გაპატიებს, რომელიმე სახელმწიფო მოხელეს აპატიებენ იმას, რომ თქვას, რომ მე ვიცი აგენტი სად ზის, მაგრამ მე იმას ხელს არ ვკიდებ. გამორიცხულია ხალხო. გამორიცხულია ხალხო. ისეთი სახელმწიფო მოხელე ინკვიზიციის ცეცხლზე დაიწვება თანამდებობრივად, რომელიც ხალხს ეტყვის მე შენ გღალატობ პირში. რა ბედი უნდა ქონდეს ქართულ ოცნებას ამ ყველაფრის მერე, რომელიც ასეთ უპასუხისმგებლო ხელისუფლებას გტენის, რომელიც გეუბნება მე შენი მე ვიცი ღალატი სად ხდება, მაგრამ მე ხელს არ ვკიდებ. მე ბევრჯერ გავიმეორებ ამას რა. მე ბევრჯერ გავიმეორებ. ერთადერთი ძალა ქართული ოცნების არის ის, რომ არ გააჩნია საზოგადოებას შემეცნების უნარი საკუთარი უსაფრთხოების რა, საკუთარი ძალის არ ის არ გააჩნია შეგრძნების უნარი რა. აი ეს მინდა მე რომ ვილაპარაკო, ეს მინდა ამაზე მე მინდა რომ ძალიან დიდი საზოგადოებრივი განხილვები მოვაწვო, იქნებ და გამოვხიზლდეთ ხალხო. იქნებ და მივხვდეთ რაშია საქმე. ეს არის უსაფრთხოება, ჩვენი უსაფრთხოება, ქართული უსაფრთხოება ყველაზე სუსტი კავკასიაში. ყველაზე უმაქნისი, ყველაზე მდარე, აი სომხეთს რომ მოუნდეს დღეს, 2 საათში თბილისში იქნება თავის შეიარაღებული ძალებით. სომხეთი, რომელიც მიწასთან გაასწორა აზერბაიჯანმა. და დანარჩენი, რა ვთქვა ეხლა, თურქეთს ჩვენ ვერ გაუმკლავდებით, ვერანაირად რუსეთზე ლაპარაკი ზედმეტი არის. ესე ხდება ქვეყანაში, სადაც თავდაცვის მინისტრს 8 შვილი ყავს და ერთი შვილი სამხედრო სავალდებულო სამსახურში არ არის ნამყოფი. პატრიოტიზმის დეფიციტია. ესეთი რაღაცა ხდება მაშინ, როდესაც პოლიციის რაღაცნაირად გამხდარი, არ ვიცი, პოლკოვნიკი ვიცე, უცებ ახტება წოდებას, ჯერ ერთი ესეთი გადმოხტომა არ შეიძლება მოხდეს და უცებ შეიარაღებულ ძალებში პოლიციელი, ისიც ვიცე პოლკოვნიკი ხდება ბრიგადის გენერალი, ვიღაცა ლელა ჩიქოვანი, რომელსაც ბანკების მეშვეობით ნაყიდი აქვს დაზალოგებული ქონება და რომელსაც უნდა მისი შვილი, რომელიც კარიერულად გამოზარდა, ჯარში არ ყოლია, ამერიკაში გაეშვა სამხედრო ატაშედ, მაგრამ სამხედროში არ იყო დამსახური და ესეთი ფიქცია არ დაუშვა ამერიკის შეერთებულმა შტატებმა ამათ სანქციებამდე. მე არ ვლაპარაკობ, რომელი ქვეყანა კარგია, ცუდია, მეგობრულია და არსებობს რაღაცა სახელმწიფოებრივი ფორმები, რომელიც უნდა იქნას დაცული და რომელსაც უნდა სცეს სახელმწიფო ინსტიტუციამ პატივი, იმიტომ რომ სახელმწიფოში თუ მართავს ყველაფერს განსაკუთრებით წესრიგს და კანონს კონსტიტუცია, მაშინ იქ არ რჩება ადგილი ბანდების საკეთილდღეოდ, მაგრამ საქართველოში კონსტიტუციას ისე ცვლიან, როგორც ტუალეტის ქაღალდს ისვებენ უკანალში და ეს მოედანი რჩება ამ ნაძირლებს და ეს გარემო არის ხელში მოქცეული ამ ნაძირლების და გვიმტკიცებენ, რომ ღალატი, რომელიც მოედინება ამათგან, ეს არის ნორმალური და ეს არის ჩვეულებრივი ფაქტორი და ჩვეულებრივი შემთხვევა. მძიმეა, სათქმელად, მაგრამ ამას თუ დღეს შენ არ დაინახავ, ამაზე შენ თუ დღეს რეაქცია არ გექნება, აბა რაზე გექნება რეაქცია? აბა რაზე გექნება შეხედულება? იმაზე, რომ სახელმწიფო უშიშროების სამსახურმა მოაგროვოს ტროლაჟი აგიხსნით რა არის, ადამიანები ბევრ კომპიუტერებთან დაჯდეს და დღეში ლიმიტირებული კომენტარები წეროს არასასურველი ადამიანების გვერდებზე, იქნებიან ეს ნაცები, იქნებიან ეს პროლიბერასტული საზოგადოება თუ იქნებიან თუნდაც ჩემნაირი ადამიანები, რომ რამენაირად ის ადამიანები, ვინც უსმენს და მიილტვის სიმართლისკენ, არ შეექმნეს იმის განცდა, რომ ქვეყანაში შეიძლება არსებობს ალტერნატიული სიმართლე და რეალობა. თუ ასე არის ეს და თუ ვინმეს ძმაო სხვა პატრიოტიზმი აწუხებს, ხო? მაშინ რატო ხდება? მაშინ სხვანაირად რა. მე არ ვიცი ახლა აქედან ახლა მისმენს, არ მისმენს, ალბათ მომისმენს, ალბათ ენას მიუტანენ. ქოცების ერთ-ერთი ის არის რა, მოტრფიალე ტიპი, ვიღაცა მასტერი. მე არ ვიცი ამ ბიჭის სახელი ვინა და სხვათა შორის რატომღაც შინაგანი განცდა მაქვს, რომ ცუდი კაცი არ უნდა იყოს, ბუნებრივად, ნუ შეიძლება ადამიანი არის, მაგრამ ნუ სისტემამ მოიტანა, გახადა რა ამათი თაყვანის მცემელი და არა აქვს იმის უნარი, რომ ან სარგებელს ღებულობს, მაგრამ თვითონ შინაგანად არ მჯერა, რომ ცუდი პიროვნება შეიძლება იყოს რა. და გამოაქვეყნა სურათი. აი ამ ასაკში შესულ კაცზე არაფერს არ ვიტყვი და ახალგაზრდა გოგონა ლეიტენანტის წოდებით სამხედრო ფორმაში და სამხედრო პოლიცია აწერია ბეჯზე და ულოცავს რაღაცა კეთილსინდისიერი მოვალეობებისთვის შესრულებულ იმას, რა ქვია, მედალს თუ ჯილდოს. გავაკეთე კომენტარი. სხვანაირად, ნუ ძირითადად არ ვაკეთებ არსად კომენტარებს, მაგრამ გავაკეთე კომენტარი. რომ შენ სად იყავი ახალგაზრდა კაცო, მე ვუთხარი რა, ალბათ პარიზში რეპს მღეროდი მაშინ, იმიტომ სამხედრო სავალდებულო შენ არა გაქვს ნამსახური, იმიტომ ყველა ვინ საქართველოს მოქალაქეების შესახებ ინფორმაცია ჩემთვის ცნობილია მეტნაკლებად, იმიტომ ორგანიზაციულად ამ ჯარის წესებს მე ვუდექი და ვიცი ვინ სად რა ბაზაზეა ნამსახური, უმრავლეს შემთხვევაში ეს ყველაფერი ვიცი. შენო რა ბოროტულადო, რაში გჭირდებაო ამნაირ რაღაცეების გაკეთებაო, რომ ასეთ კომენტარებს, ესე იგი კითხვა თუ დაუსვი კაცს, რომ შენ სად იყავი, რატომ არ გქონდა სურვილი გემსახურა ჯარში, ხო? როდესაც შენ გამოდიხარ და საზოგადოებასთან ლაპარაკობ და ვიღაცას ულოცავ რაღაცა წარმატებებს, ხო? სამხედრო წარმატებებს, ხო? ეს ყოფილა ჩაჯინება და ვიღაცის რაღაც არა, ჩემო კარგო. მე ავუხსენი, რომ პირველი თუ აქვს საერთოდ ადამიანს წარმოდგენა, რომ რა არის სამხედრო პოლიცია, ხო? ეს არის ძალიან სპეციფიური დანაყოფი, მე დღეს უსაფრთხოებაზე ვსაუბრობ. სამხედრო პოლიციაში რომ სამხედრო მოსამსახურე მიდის, იმას უნდა ქონდეს ჯარის ყველა ინსტანცია მოთელილი. სახეობების და გვარეობების მიხედვით, რომ იმან შეძლოს ჯარისკაცის ქმედებაში და ზოგადად იმ რუტინაში, რასაც ქვია შეიარაღებულ ძალებში მსახური, დანახვა პრობლემის და იმ პრობლემაში კიდე დანაშაულის, რომ ამის ინსპექტირება და სანქცირება მოახდინოს. ბიჭო, რა გააკეთა ამნაირი ჯერ ერთი ცხვირმოუხოცავმა ლაწირაკმა გოგომ? სად მიიღო ჯერ ლეიტენანტის წოდება, მე არ ვიცი და ნაკლებად მეეჭვება, რომ ადამიანმა ასე მარტივად სამხედრო პოლიციაში ამ წოდებით შეძლოს მსახური, ხო? და მერე მეორე დაისვა, ხო, ეს შეკითხვა, რომ ბუნებრივია, რომ რა გააკეთა ამნაირი ამ ცხვირმოუხოცავმა ლაწირაკმა, რა განსაკუთრებული სამსახურეობრივი ვალდებულებები შეასრულა კეთილდღეულად, რომ მედალი მიიღო მინისტრისგან. ამ ჩიქოვანისგან, რომელიც ესეც ალასანიას ნარწყევში გამოზრდილი ვიღაცა ნაბოზვარი უზით დღეს თავდაცვის მინისტრად. ბუნებრივია რა, ეს შეკითხვები დაისმება და მერე რა თქმა უნდა ეს კომენტარიც წაშალა. ეს არის პასუხი ქოცების პროპაგანდიზმის და ეს არის ქოცებთან დაახლოებული ტიპების პასუხი. თუ არ იცით რას ეხებით, ჯობია ნუ შეეხებით რა. თუ ვინმესთვის კეთილდღეობის და წარმატების მილოცვა გინდათ, გააკეთეთ პირადში რა. ჩვენ ნუ დაგვაყლევებთ. ვისაც შეხება გვაქვს ამ სამყაროსთან, ამ ურთულეს გამოწვევებთან, რასაც ქვია ქვეყნის უსაფრთხოება, ნუ დამაჯერებთ, რომ რაღაცა ყველაფერი კარგად ხდება და ივენთად ნუ აქციეთ, ბიჭო, ქვეყნის უსაფრთხოება რა. 8 მარტის დღე რო არის ქალებს რო ულოცავენ და დედების დღე რო არის, რომ ყველა დედას უნდა მიულოცო, არ არის რა, შეიარაღებულ ძალებში ფორმაციები, დაწინაურებები, ცუდად დაწინაურებულებო თქვენ. დაწინაურებები, მილოცვები, ესე არ ხდება, ესე არ არის რა. ივენთებად ნუ აქციეთ ეს ყველაფერი. თუ არა გამოგვივიდა კაცი და გვეუბნება, რომ მე ვიცი სად ზის აგენტი და კაროჩე არ ვაკეთებ ამაზე რეაქციას რა. რა ვქნათ, ესე იგი შეკითხვა მინდა დაუსვა იმ ბატიაშვილს, იმ უშიშროების მინისტრის მოადგილეს, რომელიც აცხადებს, რომ მე ვიცი სად არის აგენტი, მაგრამ ჩვენი დაჭერა სახელმწიფოსი მის მთავარ ამოცანას არ წარმოადგენსო. ანუ შენ იცი შეიარაღებულ ძალებში აგენტი ვინ არის, მაგრამ შენ იმას არ აკავებ, ხო? შენ იმას საშუალებას აძლევ მოაგროვოს ინფორმაცია ჩვენი ქვეყნის შეიარაღებული ძალების პოზიციების, მდგომარეობის, შიდა რესურსების, სუსტი წერტილების, საბრძოლო მზადყოფნის შესახებ გადასცეს მტერს, შენ ეს იცი და შენ ამაზე არაფერს არ აკეთებ? აი ესეთი ლეგიტიმური შეკითხვა, მე საქართველოს მოქალაქე ვარ, შენ დედას შევეცი ალექსანდრე ბატიაშვილო. მე ვარ 2008 წლის ომის მონაწილე, ვეტერანი. შენ შეიძლება არ მთვლიდე ვეტერანად, არც საქართველოს მოქალაქედ, მაგრამ ბიჭო, ეს ხო იმას არ ნიშნავს, რომ ეს ასე არ არის. ხო და გისვამ კითხვას, შენ თუ ეს ყველაფერი იცი, შენ თუ ეს ყველაფერი იცი, შენ ამაზე რეაქცია რატო არა გაქვს? მაშინ იმაზე დიდი მოღალატე, რომელიც შენ ხარ და შენი გუნდია და შენი მომყვანია, შენი რეკომენდაციის მომცემელია. არსებობს ვინმე? არ არსებობს. მთელი გუნდი თქვენ ბიძინა ივანიშვილისეული მოღალატეები ხართ. მტრები ხართ. თქვენ ადამიანს აი ესე რა, ლობიოს რო სინჯავენ, ისე უსინჯავთ პოლიტიკურ გემოვნებას და თუ თქვენს ჩეიკაში არ ზის, უტყნავთ დედის ტრაქს. ეს არის რეალობა, ეს არის ის მწარე რეალობა, რასაც ჩვენ ქართველები გაურბივართ. არ უნდა გავექცეთ ქართველებო ჩვენ ამას. არ უნდა ვემალებოდეთ ჩვენ ჩვენ ყოფას, გეუბნებით. ჩვენ ეს მძიმე მდგომარეობამდე მიგვიყვანს. მოგვსპობს, მოგვდაგავს და გაგვანადგურებს.. დანარჩენი აგერ ახართ თქვენ, აგერ არის ის რეალობა, რაშიდაც ვცხოვრობთ და გადაწყვიტეთ, სად გინდათ ცხოვრება. გამოფხიზლდით. ამათი ურა პატრიოტიზმი ქოცების, რომლებიც მოიაზრება იმაში, რომ აი რო ნებისმიერ ქვეყანას დაუდგებით ძმაო წინ, ოღონდ ჩვენ სახელმწიფოს არავინ არ შეეხოს, ოღონდ ჩვენ თავზე არ გადაგვიაროს. მე ამერიკა ვინ ჩემი ფეხებია, გადაუვლით ჩვენ თავზე, ჩვენ ქოცები ვართ, როცა შენ ქვეყნის გმირად იზრდები. აი ესეთი ლაიტმოტივები რო აქვთ რა, მონა უძახეს და დაუბადებულ ვარ რომ ვიყო მონა და საქართველოს მედგას უღელი. აი ესეთ ბელეტრისტულ უადგილო შედარებებს რო ახდენენ. თქვენ მონების სტატუსი ვინ მოგცათ მონების სტატუსი? მონა შეიძლება ძალად იყოს დამორჩილებული და იმას ღირსება ქონდეს. თქვენ სადა გაქვთ ღირსება? თქვენ სადა გაქვთ სინდისი, სადა გაქვთ ნამუსი, სადა გაქვთ თქვენ მონები კი არა, თქვენ ხართ ამებები. ერთუჯრედიანი ცხოველური წარმონაქმნის არსებები ხართ თქვენ. აი ეს არის რეალობა. ძალაუფლებაზე უზომოდ შეყვარებული ნაძირლები, რომლებსაც თქვენ გგონიათ, რომ ეს ნორმალურია. და როგორ მე სულ ვლაპარაკობ იმაზე, როგორი უნდა იყოს საზოგადოება. ეს რო განაცხადა ბატიაშვილმა, ბატიაშვილის ცოლს, ბატიაშვილის შვილს, ბატიაშვილის დედას, ბატიაშვილის მამას იმ საზოგადოებაში, სადაც ცხოვრობს, მშვიდად გავლის უნარი არ უნდა ქონდეს. აი ირინა რამდენი გადაგიხადესო? აი მეტი შენი დედის მუტელი მოვტყან, რამდენი დავით ნემსაძეს არავინ არაფერი არ გადაუხადა რა. აი ირინა წადი და ბატიაშვილის ცოლს მოკითხე. უამრავი კარტები რო აქვს, სადაც უზარმაზარი ანგარიშები დევს, სადაც უზარმაზარი ქონება დევს, სადაც სახლებია, რომელსაც აქირავებს, სადაც მანქანებია ძვირადღირებული მიღებული. იმას მოკითხე, რამდენი გადაუხადეს ქვეყნის და სამშობლოს ღარადში, ირინა. აი ეგ არის სიმართლე. მე ახლა ამ იდიოტს კი არ უნდა ვეპასუხებოდე, ეს ჩემზე კი არ მოქმედებს, მაგრამ რა არის, იცი? გული მტკივა რატო? აი ამაში უხდის სახელმწიფო უშიშროება ამ ნაძირალას ფულს, რომ შემოვიდეს და ესეთი ნარატივი გაავრცელოს რა. რა უნდა გადამიხადონ? შე დედამოთხლულო, ქვეყანა დავტოვე, თავზე დამესხით, ლამის მომკლეს, მამა გარდამეცვალა, გასვენებაში არ ვიყავი მოსული და მე უნდა გადამიხადონ კიდე? აი ვიცი. თუ, აი რას გეტყვი, იცი? მოდი ასე გავაკეთოთ რა, ხო ბატიაშვილზე ვლაპარაკობ. ავდგეთ, გამოიტანოს ბატიაშვილმა მისი ქონება, გამოიტანოს მისი ქონება, დადოს საჯაროდ, ლუსტრაციით და მერე მოძებნეთ ჩემი ქონება და თუ ერთი ლარის ქონებაც იპოვით. მამაპაპისეული სახლი მაქვს ერთი სოფელში და ნუ ახლა ის ჩემი შენაძენ ქონება და არ იცვლება რა. სხვის ჯიბეს თვლიო, მე მეუბნება და ხო, ჯერ ერთი შევადაროთ რა ჩემი და ბატიაშვილის ქონება და მერე მეორე რა ხდება, იცი? აი იმ შეკითხვაზე სხვის ჯიბეს რო ვთვლი რა. როდესაც ადამიანი მოდის სახელმწიფო პირად, ამხელა პირად, ხო, მისი ქონება უნდა იყოს ფილტრირებული და ლუსტრირებული რა. ეს არის ვალდებულება დემოკრატიული პროცესის, იმიტომ რომ საზოგადოებას არ გაუჩნდეს ეჭვი, რომ მას რამეს პარავ. და როდესაც ესეთ მოღალატეობრივ განცხადებებს აკეთებ და შენ ანგარიშზე ძალიან დიდი ქონება ტრიალებს მანქანების, პირადი ბინების, რა ვიცი, მიწების, სავაჭრო ცენტრების სახით, ხო, მაშინ ჩნდება ესეთი განცდა, რომ ეს ღალატის ფასად არის გაკეთებული. ხო, აი ეს არის რა, სხვის ჯიბეს კი არ ვთვლი, ჩემი ქვეყნის უშიშროების მინისტრის მოადგილის ჯიბეს ვთვლი რა და მე ვალდებული ვარ ესე იყოს, იმიტომ ნებისმიერ დემოკრატიულ ქვეყანაში ასე არის. აქ როგორ არის, იცი? ერთი, აი ხო გიყვართ ამერიკული დემოკრატია? ხო გინდათ რომ იცხოვროთ იმ საზოგადოების სიმაღლეებზე, გქონდეთ ისეთი ხელფასები, პენსიები, დაფასება, შეგრძნება სამოქალაქო მდგომარეობა თქვენი კეთილდღეობის რა? გადახედეთ რა ხდება ადამიანებს, რომლებსაც ხელი წაუცდებოდა ესეთ რაღაცეებზე, ხო? კარგავდნენ ყველაფერს, იმ ქონებას, რომელიც ლეგალურად და არალეგალურად დაუდასტურებელი ქონდა. და მე გეკითხები შენ, როდესაც ქვეყანაში 200 ლარია პენსია და ვეტერანი 7-დან 100 ლარამდე გაზარდეს და იმასაც არ აძლევენ თუ რაღაცა ვითომ ეგრეთ წოდებული მუშაობა დაიწყო, რატო უნდა ქონდეს ბატიაშვილს ამხელა შემოსავალი რა? რატო უნდა ქონდეს? რისი გულისთვის უნდა ქონდეს, ან საიდან უნდა ქონდეს? მარტივად ისმის ეს შეკითხვა რა. და ესეთ შეკითხვას რო არ ვსვამთ ჩვენ ქართველები რა, ჩვენ მდგომარეობაში, ხო? იმიტომ არის რომ მერე პრემიერ-მინისტრის პენსიონერმა მამას აღმოაჩნდება 30,000 ევრო იმისთვის, რომ ჩარტერი დაიქირაოს და ასე შემდეგ. და მე ბატიაშვილი მოგადგება და გეტყვის იმის ქონებას თუ არ თვლი, ჩემ ქონებას რატო თვლი? მეც ხო ჩვეულებრივ ამ ქვეყანაში ვცხოვრობ და მეც ერთ-ერთი ტიპი ვარ, რომელიც ბიუჯეტს ძარცვავს. ნორმალურია, ხო? იმიტომ სხვაზე არა გაქვს პრეტენზია და ჩემზე გაქვს პრეტენზია. აა ესეთია თქვენი მორალი? მე კარგად ვცხოვრობ, სხვა ესი არ მინდა. მოდი, მოდი, მოდი. წადი, წადი ჩიტებთან, წადი ჩიტებთან, წადი ჩიტებთან. მე კარგად ვცხოვრობ და სხვისი არ მინდა. მე არ ვიცი ახლა. ამ ხო აი ესეთ მე ამას ნამდვილი გითხრათ, აი ამ ფრაზის შემდეგ, რა ვიცი, ვერ მივიჩნევ რაღაცა დალაგებულ ტიპად, იმიტომ რომ მე კარგად ვცხოვრობ, სხვისი არ მინდა. ხო დაიკეტე ჯიგარო შენ ღობეში და იყავი შენ ღობეში და გააგრძელე შენ ღობეში ცხოვრება და რა ვიცი ახლა. მე არა მაქვს შენზე ლაპარაკი კონკრეტულად, რაც გინდა ისქენი. რა ხდებაო? თინათინ უნდა უყურო ამ ბლოგს ეტყობა თავიდან რომ გაიგო რა ხდება, იმიტომ რომ ჩვენ ვლაპარაკობთ დღეს სახელმწიფო უშიშროების მინისტრის მოადგილის განცხადებაზე, რომელმაც თქვა რომ აგენტები იცის ვინ არის და არ იჭერს ქვეყანაში. აი ესეთი ასეთ რაღაცაზე ვლაპარაკობთ რა და თქვენ შეგიძლიათ მაგ თემაზე არ ილაპარაკოთ, არ გქონდეთ განცდა, არ გქონდეთ ურთიერთობა მაგ მე მაქვს, მე სერიოზული პროტესტი მაქვს, რომ ამ ყველაფერთან მიმართებაში მქონდეს რეაქცია და ვაძლევ კიდევაც კაცო რეაქციას, რა, ყველას თავისი საქმე აქვს რა, არა მე მაქვს ჩემი საქმე და ამ საქმეს ვემსახურები. ვსიო, ამის თქმა მინდოდა მე და მე ვფიქრობ, რომ ბატიაშვილისთვის ნამეტანი დიდი პატივი იყო დღევანდელი გამოსვლა და ბატიაშვილისთვის ნამეტანი დიდი პატივი იყო ამხელა ეთერის დათმობა და ზოგადად შევხედოთ რა და ზოგადად დავინახოთ კიდე რამდენი გამოხმაურება ექნება ამ ასეთ მოღალატეობრივი პოლიტიკის გაგრძელებას ქვეყანაში რა. არასერიოზულია ეს არის ტანდემური ღალატი, ეს არის ხიდის ჩატეხვა ჩვენი ქვეყნის საზოგადოებისთვის და ჩვენი ქვეყნის ცხოვრებისთვის. ვიყავით ძალიან ფრთხილად. იყავით ძალიან ფრთხილად, იმიტომ დღეს თქვენ გეუბნებიან, რომ ეს არის ლეგალური ღალატი რა. ემსახურე ვის ქვეყანასაც გინდა, თქვენ არ დაგიჭერენ იმისთვის, რომ მოღალატე ხართ რა. აი ესეთი რეალია დადგა ჩვენს ყოფაში რა. მე ყველას მოუწოდებ, ვინც ნახავს ამ ვიდეო ბლოგს, ვინც მოგვიანებით შეხედავს, ვინც ეხლა უყურებს, რომ გამოიწეროს ჩემი ვიდეო არხი, მე ამათ მიზანმიმართულად ვებრძვი, ამათ წინააღმდეგ ვიბრძვი მთელი რესურსით. მე სხვა რესურსი არ გამაჩნია თუ არა იმისა ვილაპარაკო სიმართლე, ამიტომ ერთადერთი შესაძლებლობა რაც მაქვს იმისი, რომ მოუწოდო ხალხს იყვნენ მიდრეკილი სიმართლის მიმართ. ხო. ამიტომ გამოიწერეთ გლობალურად, ვინც შეხედავთ, ეს იქნება ერთადერთი ძალა იმისი, რომ ამათ პროპაგანდას გავცეთ პასუხი. მე სხვა შესაძლებლობები არ გამაჩნია. გამაჩნია მხოლოდ ეს შესაძლებლობები. სიმართლით გავანადგურო ამათი პროპაგანდონისტური უბედურება რა. ეს ირინა, მოკლედ ბევრი თავისუფალი დრო მაქვს. იმხელა თავისუფალი დრო მაქვს, ირინა, იმხელა თავისუფალი დრო მაქვს, რომ შენ ყოველ შემთხვევაში და შენნაირებს ჩემი ქვეყნის ღალატში ხელი შეგიშალოთ რა. თუ არა დამიჯერე რა, გაცილებით დაკავებული ვარ, ვიდრე შენ ეს შეიძლება წარმოგედგინოს და შენნაირი ადამიანები დემოკრატიულ სამყაროში, კაპიტალისტურ სამყაროში, სადაც ყველაფერი აწყობილია დროზე, ხო? ერთი საათი ვერ გაძლებენ ყველანაირი რესურსის გარეშე. არა, მე ჩემი ქვეყანა მიყვარს და ამიტომ ძალიან ბევრ დროს გამოვნახავ იმისთვის, რომ შენნაირ მოღალატეებს ხელი შეუშალო ბატიაშვილის ტოტალური ღალატის მიერ გაბრავებაში რა. აი ამას გავაკეთებ ნამდვილად რა. ხო, ინა ხარ, ირინა ხარ თუ რა სირიც ხარ რა, ჩემთვის ერთი ისა, არც მაგი არა ხარ, შენ ხარ ტროლი, რომელსაც მინიჭებული აქვს სახელი და ავრცელებს ნარატივებს. ამიტომ. მე ვიცი რა თქვენი ქარხნის პრინციპი და ამ ტროლების ქარხნის პრინციპში რას ემსახურებით, რა საქმეს აკეთებთ, ეს ჩემთვის ძალიან კარგად არის ცნობილი. სამწუხაროდ, რომ ამაში მიდის ქვეყნის რესურსები და ფული მიდის ამაში სერიოზული, კაცო, ხალხის ფული მიდის, გაჭირვებული ხალხის ფული მიდის ამ ყველაფერში რა. ამიტომ მიაქციეთ ამ ყველაფერს ყურადღება და ნუ დაუთმობთ რა თქვენ სამშობლოს სხვას რა. დავასრულე ჩემი ვიდეო გამოსვლა. გისურვებთ ყველას მშვიდ კვირადილას და იყავით ფხიზლად იმისთვის, რომ თქვენი სამშობლო არ გახდეს სხვისი სამშობლო. გმადლობთ.